როდესაც ამერიკის სავიზოზე მეკითხებიან თუ რა უნდა გაითვალისწინონ, პირველ რიგში ვინც დაინტერესებული ხართ ამერიკის ვიზით, მინდა გითხრათ, რომ საჭირო არის NIE, ეს ეგრეთ წოდებული NIE რა არის, ბევრი მეკითხება, NIE არის საიდენტიფიკაციო ნომერი და ვინც აქ ხართ რეზიდენტი თავისთავად გეცოდინებათ, ხოლო ვინც არის ისეთ გეტყვით. გარდა ამისა აუცილებელი არის თქვენი პასპორტი, რომელსაც ასეთ ვადა აქვს მინიმუმ 6 თვე სანამ ვიზიტს ჩავნიშნავთ, ანუ 1 წელი მაინც უნდა გათვალოთ, რომ პასპორტს ვადა დარჩენილი ქონდეს და გარდა ამისა უნდა ინახოს თქვენი ინფორმე ვიდა ლაბორალი. რატო? იმიტომ რომ თქვენი ასე ვთქვათ შემოსავლებიდან გამომდინარე და სამუშაო ისტორიიდან გამომდინარე შეფასდეს შანსები და ობიექტურად განსაზღვროთ რამდენია შანსები იმისი თუ რა რეალობის წინაშე დგახართ გიღირდსდათ თუ არ გიღირდსდათ ამერიკის ვიზაზე შესაძლებლობა რომელიც 10 წლიან ტურისტულ ვიზაზეა. კიდევ ერთხელ გამემორდები რომ მხოლოდ მუშაობთ ლეგალურად, მხოლოდ ტურისტულ ვიზებზე ამ მომენტში და სხვა ტიპის ვიზებზე არ მუშაობთ, რადგან ეს მაგალითად არალეგალურად რომ მომართავენ შემდეგ არ მინდა არავის თავის ბიზნესები ჩაუშალო, ყველას თავის გზაზე გამომარჯოს, მაგრამ ჩვენ მუშაობთ მხოლოდ ტურისტულ 10 წლიან ლეგალურ გზებზე. აქედან გამომდინარე მინდა რომ ეს კარგად გაითვალისწინოთ. მადლობა თქვენი ყურადღებისთვის და თუ დაინტერესდებით მომწერეთ ქვით მისდებულ ნომერზე WhatsApp-ში. კარგად.